საჯილახსულების დაწესებულებებში ფილმების ჩვენება მოეწყო დღეს არასრულწლოვანმა პატიმრებმა პოპულარული ქართული კინო გასეირნება ყარაბახში ანუ კონფლიქტის ზონა იხილეს. ჩვენებას ფილმის მსახიობებიც ესწრებოდნენ საჯილახსულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების მინისტრის ინფორმაციით უახლოეს მომავალში პატიმრების სხვა ფილმებსაც ნახავენ და ეს პროექტი მათ საზოგადოებაში ინტეგრაციას ხელს შეუწყობს. საჯარასულების დაწესებულებაში იქნება დამონტაჟებული მობილური კინოთეატრი, რომლის მეშვეობით ჯავდებულებს ექნება შესაძლებლობა, რომ ნახონ ახალი თანამედროვე და კლასიკური ქართული ფილმები, შეხვდნენ რეჟისორებს, შეხვდნენ მსახიობებს და ამით ჩვენ ვიმუშაოთ დანაშაულის პრევენციაზე. ეს არის ზრუნვა მომავალთაობაზე, ნაწილზე ამ ჩვენი მომავალთაობის, რომელიც სხვადასხვა მიზეზთა გამო აღმოჩნდა ამ კედლებს შიგნით.